კოლეგებო, მოგესალმებით. დიდი მადლობა თქვენი მოუჩაოხრელი მხარდაჭერისთვის მზიას მიმართ. მზია 27 დღეში მშილობს და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორც ექიმი ამბობს არის საგანგაშო. შესაბამისად ძალიან არ უნდა გავჩერდეთ, თუ გვინდა რომ გადარჩეს ჩვენი კოლეგა, ჩვენი მეგობარი, რომელიც დღეს განსაცდელშია. მე მინდა მივმართო ამ შენობაში მყოფ გადაწყვეტილების მიღებ პირებს, ირაკლი კობახიძეს, ბატონო ირაკლი, მე აქ ვარ იმისთვის, რომ შემიძლია შეგხვდეთ, თქვენ თქვით, რომ მზად ხართ შეგხვდეთ ნებისმიერ ადამიანს, შეიძლება ვერ ციტირებ, მაგრამ მსგავსი რამ თქვით და მათ შორის მზიას საკითხებს. მე ვარ მზად, რომ შეგხვდეთ თქვენ, თუ იქნებით თანახმა. ასევე მინდა უთხრა სხვა თანამდებობის პირებსაც, რომლებიც მზიას მიმართ საუბრობენ ცინიკურად ან კრიტიკულად. ორი რამ მინდა ვთქვა ხაზგასმით. ერთი ის, რომ მზია არ ითხოვს გათავისუფლებას, მზია არ შიმშილობს, იმიტომ რომ მას ის გაათავისუფლონ და ძალიან მინდა რომ ეს დავიმახსოვროთ და გავიგოთ. არც ერთხელ არ ვთქვამს მას ეს და ეს არის მისთვის შეურაცხყოფა. და მეორე, ჩვენ არ ვითხოვთ მზიას გათავისუფლებას, იმიტომ რომ ის არის ჟურნალისტი. ჩვენ მზიას გათავისუფლებას ვითხოვთ, იმიტომ რომ არის უკანონო პატიმარი. ჩვენ ვამბობთ, რომ მზიას მიმართ წაყენებული ბრალდება არის არაადეკვატური 353 პრიმა მოხლი. ეს არის თავდასხმა. საქართველოს უზენაესი სასამართლოს პრეცედენტული გადაწყვეტილებით 6 кейსი შევისწავლეთ ჩვენ და შეიძლება თქვენც გაქვთ კოლეგებო შესწავლილი პრეცედენტული გადაწყვეტილებით. თავდასხმა არის აქტი, როდესაც ეს არის დაგეგმილი და აფექტის პირობებში ქცევა აფექტის პირობებში არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს თავდასხმა. ამას წერს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები, მათ შორის ძირითადად მსგავს кейსებზე ხელმომწერი არის შოთაძე. შესაბამისად, ჩვენ ვიცით ასევე სხვა кейსებიც, როდესაც მზია ამაღლობელი იდენტური ბრალი აქვს წარდგენილი ადამიანებს და ისინი გამოუშვეს გირაოთი, 2000 ლარიანი გირაოთი. ვიცნობ ესეთ ადამიანს, შევხვდი ესეთ ადამიანს და მაქვს საქმე ასეთი ადამიანის, რომელიც 351 პრიმა მოხლით იყო დაკავებული და 2000 ლარიანი გირაოთი გაათავისუფლა ბათუმის საქალაქო სასამართლომ. თუ მზია ამაღლობლის მიმართ არ არის შერჩევითი სამართალი, მე მაშინ გეკითხებით საჯაროდ, მაშინ ეს რა არის? ანუ მზია ამაღლობელს შეუფარდეთ აღკვეთი ღონისძიება, ჩვენ ხო არ ვითხოვთ, რომ ის უდანაშაულოთ. ჩვენ ვამბობთ, რომ თუმცა მე ვფიქრობ, რომ უდანაშაულოთ, ჩვენ ვამბობთ, რომ სასამართლომ შეისწავლოს და ამ საქმის შეისწავლოს არსებითად და აღკვეთი ღონისძიება შეიცვალოს. რატომ არის ამის გაკეთება ასეთი? თუ შეიძლება არაერთი ადამიანისთვის ამის გაკეთება არსებობს ამის მაგალითები, მე ვაპირებ რომ მოგაწოდოთ ამის მაგალითები თქვენ კონკრეტულად. თუ შეიძლება სხვის მიმართ 353 პრიმა მუხლი იქნეს გამოყენებული აღკვეთი ღონისძიების სახით სხვა არასაპატიმრო ღონისძიება, რატომ არ ვიყენებთ მზია ამაღლობელთან დაკავშირებით იგივე ღონისძიებას? მე მაქვს ეს კითხვა. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არავით არის თავდასხმა, არც ქართული ეტიმოლოგიით და არც საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსით არ არის ის ქმედება, რასაც მზიას ედავებიან. მან სილა მარცხენა ხელი გააძლო პოლიციას და ეს არის ფაქტი. ამას ვერავინ ვერ უარყოფს, ამაზე მეტი მძიმე ბრალი მზიას არ აქვს და გადახედეთ თქვენ ამ კადრსაც, ეს არ არის პოლიციელი შეურაცხყოფა. ჩემი აზრით ის პოლიციელი, რომელიც ცნობილი არის ბათუმში და ეს არ არის ზეპირის სიტყვები, არაერთი ადამიანი არსებობს, ვინც ამბობს, რომ მას ირაკლი გებუაძე ფიზიკურად უსწორდება, აგინებს, იარაღით ემუქრება, არსებობს ამის ვიდეო მასალები, როცა ადამიანები საუბრობენ ამაზე, ჩვენ გვქონდა ამის არაერთი ადამიანი შევხვდა და გვესაუბრა და არა ახლა მაგალითად არამედ ეს 2023 წლის მაგალითები, 2022 წლის მაგალითები. ეს ადამიანი თუ ვინმე ანგრევს პოლიციის რეპუტაციას, ეს ადამიანი ანგრევს პოლიციის რეპუტაციას და არა სილა, რომელიც მან მიიღო. მან ჩემი აზრით მიიღო დამსახურებული სილა თუნდაც იმისთვის, რომ პოლიციის რეპუტაცია ასე გათელა ფეხქვეშ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ კოლეგებო მხარდაჭერისთვის, მზიას მხარდაჭერისთვის. იმედი მაქვს, რომ ის გამოვა ცოცხალი და ჯანმრთელი. იმედი მაქვს, რომ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები მიიღებენ შესაბამის გადაწყვეტილებას, რომ არ შეუწყონ ხელი ამ ერთი ადამიანის დაღუპვას. მისი სიცოცხლე და ჯანმრთელობა არის ამ ხალხის ხელში და შესაბამისად შედეგზე პასუხისმგებელიც იქნება ეს ხალხი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.